აფხაზეთში საომარი მოქმედებების დაწყებიდან 20 წელი შესრულდა. სამხედრო დაპირისპირება აფხაზეთში 1992 წლის 14 აგვისტოს დაიწყო. აფხაზეთში სამხედრო დაპირისპირება 13 თვე და 13 დღე გაგრძელდა და 1993 წლის 27 სექტემბერს სოხუმის დაცემით დასრულდა. თბილისში გმირთა მოედანზე საქართველოს ერთიანობისთვის ბრძოლაში დაღუპულ გმირთა მემორიალთან დილიდან იკრიბებიან საზოგადოების წარმომადგენლები. გმირთა მემორიალთან იმყოფება ჩვენი კორესპონდენტი გიორგი ცხვირდავა, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს გიორგი გისმით. Сразу многие салмебы, что им купят Гмиртам Моэдензе, Гмиртам Мемориал Транспорт, вот из листин, а тесклас, вот мы за тормед, из лист, вот мы так густос. Та из хок, вот это диди трагедия, с исклиент трагедия, ромы с дахло, бит орцел, из этого гавцел, да, да, там торда, а тесклас, вот мы за самет, из осда, швид сектембер, соху, мы стацем, да, мы ты, сапилом, საქართველოს გამოეყო თავისი ამბოხებული რეგიონი. აქ დილიდან იმყოფებოდნენ საზოგადოების წარმომადგენლები, ომის ვეტერანები, თადარიგის ოფიცრები, სწორედ მან გააკეთეს და გაიხსენეს ეს დღე 14 აგვისტოს სწორედ 20 წლის წინ. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ კომენტარები. ეს არის უბედურების დღე, ორმაგად უბედურებაა ის, რომ სამოქალაქო ომი იყო თავს მოხვეული ქვეყნისთვის, ორივე ეთნოსისთვის და მიგვაჩნია, რომ ეს დღე არ უნდა გამეორდეს. მე მგონი ის მხარეს მიხვდება, რომ ეს იყო ჩვენი ტრების მიერ ინსპირირებული, ესე იგი, აგრესია, რომელიც ჩვენ საუბედუროდ ვერ გავთვალეთ და მოგვიწია ურთიერ დაპირისპირება. ერთადერთი ადგილი არის, სადაც ჩვენ შეგვიძლია მოვიდეთ და კიდევ ერთხელ გავიხსენოთ ესენი მათი დიდება, მათი გმირული საქმეები, რამეთუ სწორედ მათი დამსახურებაა ის, რომ აი ამდენ მათასობით ადამიანმა შეძლო უნებლად გადმოსვლა. მე შვილი 20 სექტემბერს მომიგნეს და თვალ წინ. სიკვდილი არ მინდა მანამდის, მინდა შვილთა და გადმოსაფლავებას ვცდილობ რამეფრად, რომ აი აქ მოკვდე ჩემ შვილთან, ან იქ დავიმარხო ჩემ შვილია. დიახსოს ომის კვალი ატყვეთ, როგორც ასევე ქართველებს და ამაზე მეტყველებს ის მონაცემები, რომელიც ჩვენ ხელთ არის დაახლოებით 2000 კაცამდე დღემდე უგზო უკვე დაკარგული, ანუ ითვლება უგზო უკვე დაკარგული, წარმოგიდგენთ 20 წლის შემდეგაც კი 2000 კაცზე მეტი არის უგზო უკვე დაკარგული. საუბარი არის ამ 2000 კაცთან დაახლოებით 780 მებრძოლზე, რომელთა იდენტიფიკაციაც ვერ ხერხდება და დღემდე პროცესი უგზო უკვე დაკარგულების მოძიების იყო შეჩერებული და თადარიგის ოფიცრებს იმედი აქვთ, რომ ეს პროცესი უახლოეს პერიოდში დაიწყება და განახლდება და ყველა შეძლებს საკუთარი მიცვალებულის ამოცნობას და მის გადმოყვანას. დიდი მადლობა გიორგი ცხვირდავას, საუბრობდა პირდაპირ ეთერში.